უნდა დავიწყო კითხვით, თუ რას საყვედურობს უკრაინის მთავრობა საქართველოს. პრინციპში ეს არის კითხვა, რომელიც ომის დაწყებიდან აწუხებს ყველა საქართველოს და აწუხებს სრულიად საფუძვლიანად. ჩვენ ვაჩვენეთ ძალიან ძლიერი და მტკიცე პოლიტიკური მხარდაჭერა უკრაინის მიმართ ყველა საერთაშორისო ფორმატში, რაც სხვათა შორის არ გაუკეთებია ბევრ ქვეყანას, მათ შორის სამეზობლოში. ვაჩვენეთ ძლიერი ჰუმანიტარული მხარდაჭერა თუ საქართველოში უკრაინელების მიმართ, თუ უკრაინაში გაგზავნილი დახმარება ადგილზე ჩვენი საელჩოს გმირული მუშაობა. სხვათა შორის მაშინ, როდესაც დიპლომატიური მისიები ძალიან სწრაფად გაეცალნენ საომარ მოქმედებებს. Არის ბევრი სხვა ფაქტი, რომელიც ამტკიცებს, თუ სად დგას დღეს საქართველო და რა პოზიცია აქვს მას ამ ომში. ამიტომ გაუგებარია, რა საყვედურობს უკრაინის მთავრობა ჩვენ ქვეყანას და აი რადგან ყველაფერი დაფარული, ადრე თუ ქვიან ხდება ცხადი, მივიღეთ პირველი მინიშნება დანილოვის გზავნილის სახით. ადამიანი, რომელიც უკრაინის ეროვნული უსაფრთხოების და თავდაცვის საბჭოს ხელმძღვანელობს, გვეუბნება, რომ კარგი იქნებოდა, რომ ჩვენი ოკუპირებული ტერიტორიების დაბრუნება გვეცადა. ამით რუსეთს უკრაინული ქალაქების და სოფლების განადგურების, უკრაინელი ბავშვების და ქალების დახოცვის გარდა სხვა საქმე გამოუჩნდებოდა. ეს აქ მიხსნა საკუთარი მოტივაცია ალექსეი დანილოვმა. მართალია, მან აღარ განავრცო, მაგრამ ჩვენ თვითონაც შეგვიძლია მიუხვდეთ, რა სხვა საქმე იგულისხმება აქ. აი ამის სიტყვებში იგულისხმება ქართული ქალაქების და სოფლების განადგურება და ქართველი ბავშვების და ქალების დახოცვა. აი ამის თავიდან არიდებას, რომ ცდილობს საქართველოს მთავრობა, დანილოვის აზრით ძალიან არაკორექტულად იქცევა. პასუხი საქართველოდან ამ ძალიან რბილად, რო ვთქვათ, მართლაც არაკორექტულ და სრულიად არამეგობრულ გზავნილზე შეძლების დაგვარად კორექტული იყო პოლიტიკოსებმა, როგორც მართველი გუნდიდან, ისე ოპოზიციის დიდმა ნაწილმა. მას შეახსენეს პირველ რიგში ჩვენი მიწების დეოკუპაციის უალტერნატივოდ მშვიდობიანი პოლიტიკა, შემდეგ კი ქვეყნებს შორის მეგობრობის არსი და ზოგადად მორალიც. ჩემ ზოგადად ყოველ მიუღებელი განცხადებაა, იმიტომ რომ ჩვენ აფხაზეთთან ომი არ უნდა დავიწყოთ, მაშინაც კი როცა 100%-იანი დაწუნებული ვიქნებით, რომ ამ ომს გავიმარჯვებთ, იმიტომ რომ ეს ჩვენი ტერიტორიებია, სამაჩაბლო და აფხაზეთი, და ჩვენ მინდა ერთად ვიწყოთ ამ ხალხთან და ნებისმიერი სახით ომის დაწყება იქნებოდა ჩვენი მხრიდან შეცდომა. ეს განცხადება ერთის მხრივ შინაარსობრივად არ არის გამართლებული, ისევე როგორც არ არის იმ პარტნიორების შესაბამისი, რომელიც ჩვენ გვაქვს. ასეთი ტიპის განცხადებები ფიქრობ აზიანებს, მათ შორის ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორობას, რომელზეც უკვე არის გარკვეული ბზარები შეტანილი და ერთადერთ ქვეყანას, რუსეთს, აძლევს ხელს. ჩანს, რომ ეს არის ერთგვარად ანტიდასავლური განცხადება იმ თვალსაზრისით, რომ მე არ მგონია ამ შემთხვევაში რამენაერად მშვიდობის აღსადგენად, რამენაერად სასარგებლო აღმოჩნდეს ასეთ ტიპის განცხადებები, მოწოდებები და შესაბამისად მითუმეტეს განვითარება მოვლენებისა იმ ხაზის მიხედვით, რასაც უშრომის საბჭოს მაღალ ჩინოსანი აკეთებს. ამან ერთგვარად ხელული გახადა ცდელობა ძალიან ბევრი ადამიანისა თუ პოლიტიკური ორგანიზაციისა, მათ შორის საქართველოში მიმართული კითხვა, რომ როგორმე ჩვენი ქვეყანა ჩაერთოს ამ კონფლიქტში. ჩვენ ყველა შეფასება მოვისმინეთ დანილოვზე და გვესმის ნაციონალური მოძრაობის ლიდერების დუმილი. ამას ახსნაც აქვს, საიდუმლო არავისთვისაა, რომ მელიანაც მოძრაობას გადამალული ყავს, რომ არა უკრაინაში ომი ის პარტიის თავმჯდომარეობიდან ჩამოლაბორანტებული იქნებოდა, პარტიის მთავარი დამფინანსებელი და ახლად დანიშნული პოლიტსაბჭოს თავმჯდომარე კობანა ყოფია, რომელიც რუსეთის მოქალაქია, ომის დაწყების შემდეგ არსაჩანს. მისი გამოჩენა რუსული პასპორტით ახლა ყველაზე ნაკლებ მომგებიანია ნაციონალური მოძრაობისთვის. შესაბამისად, ახლა ნაციონალური მოძრაობა გივით არგამაძის, გიორგი ბარამიძის, ხატია დეკანოიძის და სხვების ხმებით მეტყველებს და აი მათი რიტორიკა კი პირდაპირ თანხვედრაშია სიტუაციის ესკალაციის სურვილთან. ამიტომაც არ გაგიკვირდეთ თუ დანილოვის კრიტიკას მათგან ვერ მოისმენთ, რადგან ეს იმ პოლიტიკური ტოტის მოჭრა იქნება, რომელზეც ასე კომფორტულად ჩამოსხდნენ ბოლო პერიოდში. არც თუ უსაფუძვლო ეჭვები, რომ საქართველოზე უკრაინის ზოგიერთი მაღალჩინოსნის განცხადებების შინაარსი სწორედ ნაციონალური მოძრაობის წევრების მიერ მიტანილი დამახინჯ ებული ამბების დამსახურება, ეს ეჭვის არსებობს, სწორედ ამიტომაც დანილოვის დაგმობას ნაციონალური მოძრაობის მხრიდან ფაქტობრივად არ ველით. აი რაც ეხება იმ ზოგიერთ უკრაინელ მაღალჩინოსნებს, სხვათა შორის ისინი ძალიან გულწრფელად აღიარებენ, თუ ვისგან იღებენ ინფორმაცია საქართველოს შესახებ, ვის ეყრდნობიან თავიანთ ჩვენ საკითხზე, თავიანთი პოზიციების ჩამოყალიბებაში. უკრაინის პრეზიდენტის ადმინისტრაციის ხელმძღვანელმა ანდრეი ერმაკმა თქვა, რომ ბევრი ქართველი მეგობარი ჰყავს და ზუსტად იცის, რა ხდება, რა განწყობებია ქვეყანაში. ახლა ვილაპარაკოთ მეგობრებზე. ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრა ზელენსკის ადმინისტრაციის უფროსთან, მეგობართან, წერს ხატია დეკანოიძე.
ხედავთ სოციალურ ქსელში და აი ამ შეხვედრის ამსახველ ფოტოებს ხედავთ ახლა თქვენ ეკრანზე. ამ პოსტის გამოქვეყნებიდან გადის დაახლოებით 2-3 საათი და ვრცელდება ერმაკის განცხადება, რომ უკრაინაში უპირობოდ დიდ ეჭვს იწვევს საქართველოს ხელისუფლების გაურკვეველი არამკაფი ოპოზიცია ომთან დაკავშირებით. რატომ გაურკვეველი, რატომ არამკაფიო? Ну, ეს განმარტება ცხადია, არ კეთდება, როგორც ამბობენ, მეგობრობას გაუმარჯოს. Ახლა გვახსენდება უკრაინის საგარეო საქმეთა სამინისტროს სპიკერის ქართულ ენაზე გამოქვეყნებული ტვიტი, რომ თბილისს უნდა რწმენოდეს საკუთარი პოზიციის მას შემდეგ, რაც რუსეთმა 2008 წელს გაუკეთა ახლა თურმე კარასინისგან შექება დაიმსახურა სანქციებთან დაკავშირებული გადაწყვეტილების გამო. გვახსენდება სხვა უადგილო საყვედურებიც და რაც მთავარია, გვახსენდება გიორგი კანდელაკი, რომელიც წლების წინ გულმოდგინედ არწმუნებდა ევროპარლამენტარებს საქართველოსთან სავიზო რეჟიმი არ გაეუქმებინათ, დაჟინებით ითხოვდა: დაგვსაჯეთ, არ ვიმსახურებთ ვიზა ლიბერალიზაციასო. კანდელაკის ფენომენი ცოცხალია, ის და მისი თანაგუნდელები კვლავ დაუღალავად დადიან უცხონეთში, აგზავნიან წერილებს, საჯაროდ უფარულ მიმართვებს, რომ დაამტკიცონ, აი რაც უდათ იქცევა ეს ქვეყანა სახელად საქართველო. Principiul este logica mușaops, radgan Ucraina și omis dat scăbi șemdeg, naționalul Rimudraubis, u precedent o migrație a vihilet Ucraina și dacă e dandaitsko, ruset izgan ocupire musakartoloze, zelenski stana partii ele bisatu magalcinos, ne bizar biladrom, tocat criticul liganska de bebi, čoenik vehnis misamarti, trogorčans, migrire bulma naționalul Rimudraubis desantma, martlaci mușavada, Ucraina li magalcinos ne biznaci, li martla da agereso. Am situația și Ucraina s-a Mihail Saakashvilia, e comicura, džgers cartoli. Მაყურებლისთვის, მაგრამ აბა რას უნდა მივაწეროთ? ზელენსკის პარტიის თავმჯდომარის წერილი, სადაც ის სააკაშვილის უკრაინაში ჩაყვანას და მისი გამოცდილების გაზიარებას ითხოვს. სააკაშვილის გამოცდილება როგორია ამ ქვეყანაში ყველა საკუთარი თვალით ვნახეთ და არ მგონია უკრაინის მოქალაქეებს ამის გაზიარება სურდეთ, თუმცა ამ ფონზე კმაყოფილია თავად სააკაშვილი, რომელმაც დაიჯერა, რომ მისი როლი შეუფასებელია და Facebook პოსტებსაც ზედიზე დაცხობს და დეოკუპაციის გეგმებზე წერს. საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის ჩემეულ კონცეფციას წარმოადგენო, ამბობს ის, ეს კონცეფცია ჩვენ ნანახი გვაქვს, უკრაინელებს კი უნდა უთხრათ, რომ არ უსურვებთ ამ შედეგების განმეორებას. აი ამ ამბების პარალელურად ამერიკა და ევროპა კი მაინც ვერთან ხვდებიან, რა უწოდონ ვლადიმერ პუტინს ჯალათი, სამხედრო დამნაშავე, თუ ის ვისთანაც ჯერ კიდევ შესაძლებელია საუბარი. ეს სწორედ ამ საკითხს გაუსვა ხაზი საფრანგეთის ევროკავშირის თავმჯდომარე ქვეყნის პრეზიდენტმა. მაკრონი ამბობს, რომ ის ელაპარაკება პრეზიდენტ პუტინს ცეცხლის შეწყვეტაზე, ომის დასრულებაზე, უკრაინიდან ჯარის გაყვანაზე და თუ ამის გაკეთება გსურს ჩვენ არ უნდა მოვახდინოთ ესკალაცია არც სიტყვებით და არც ქმედებითო, განმარტავს მაკრონი. ჯალათი შეერთებული შტატების პრეზიდენტმა პუტინს პოლონეთში უკრაინელ ტოვირებთან შეხვედრისას უწოდა, ხოლო ჯერ კიდევ ვაშინგტონში ჟურნალისტებთან საუბრისას თქვა, რომ რუსეთის პრეზიდენტის სამხედრო დამნაშავეა. Sanam tsalkeuli liderebis mkvetr ganzkhadebebs, sva liderebis shedarebit rbili ritorika anatsvlebs, Ukrainashi omi da udanashavlo khalkhis khotsva gzeldeba. Qvelaze mdzime mdgomareoba aris khalak Mariupolshi strategiuli mishnelobis saporto khalaks, romelits Putins arnebdeba rusul scenarshi mishnelovani adgili uchirabs, esa ertgvari derefani okupirebul Qirimsa da okupirebul Donbas shoris. Amitomats rusebi qovuldge bombaven akhaurobas rom aigon es khalaki da sakhmeleto derefani gaqran. ბების 80% უკვე საცხოვრებლად უვარგისია. ადამიანები, ვინც ამ ქალაქს თავი დააღწია, დაუჯერებელ ისტორიებს ყვებიან უწყლობაზე, რუსული ბომბების წვიმაზე და შიმშილზე. Da, რომელიც ახლაც გრძელდება დღესაც და ამ საათებშიც. 10,000-ობით ადამიანი რჩება ოკუპანტების ალყა შემორტყმულ ქალაქში, რომელიც შველას ამაოდ ითხოვს. მხოლოდ ორი დღის წინ გავრცელებული ინფორმაციის შედეგად, როდესაც თეატრი დაიბომბა, ბოლო ცნობები ასეთი იყო, რომ 300 ადამიანი მოკლეს.